Americuli dictatori, argat მოგეხსენებათ, uamrau sferoși ulindeba dres sakartveloși. Americii შეერთებული შტატები ერევა როგორც პოლიტიკურ საქმეებში, მაგალითად ის თუ როგორ უნდა იყოს მოწყობა, როგორი უნდა იყოს ხელისუფლების სხვადასხვა შტოები, ასევე როგორი განლაგება უნდა იყოს პარლამენტში, ვინ უნდა იქნას არჩეული სახალხო დამცველად, ყველაფერში ერევიან და არ არის დარჩენილი არც ერთი რგოლი, სადაც ამერიკის შეერთებული შტატები არ ცდილობდეს თავისი ჰეგემონიის და მონოპოლიის დამკვიდრებას. Მათ შორის არის ყველაზე მაღალი შტო, ეს არის სასამართლო შტო, რომელიც არის გარკვეულწილად საჯილდაო ქვა დღეს. Da, Americii Selchis, Ganscha de Bebs, tu gavi toalicineb, da, Americii Sahemcipo departamentis, Ganscha de Bebs, tu gavi toalicineb, așka aro, mat, fermu aherhes, plat, helsi chaik dones, sasamartlo sistema, tat silopendrom, garko ucilat, zemokmedeba, ikonion, sasamartlo sistema, ze mati Ganscha de Bebs, magalitat, armoscot, romelime, mosamartlis, gadat, scotileba, da, teri Sahemcipo departamenti, europarlamentarebi, elcebi, aketebe, Ganscha de Bebs, რომ მერე შემდგომ მოსამართლეს კონდეს გარკვეულწილად მანდრაჟი იმისა, რომ ვაიმე მეც რაღაცა ისეთი გადაწყვეტილება არ მივიღო, რომ შემდგომ წნეხში არ მოვექცი ამერიკის შეერთებული შტატების. Ერთ-ერთი ასეთი იყო, კარგად მოგეხსენებათ, ბოლო, აი რასაც გავიხსენებთ, სააპელაციო სასამართლოში გამოტანილი გადაწყვეტილება, როდესაც ძალაში დატოვეს ის გადაწყვეტილება, რომელიც გამოიტანა საქალაქო სასამართლომ და ძალაში დატოვეს, პატიმრობაში დატოვეს ნიკა გვარამია, ამის გამო აღშფოთდა მთელი ეს ჩვენი ეგრეთ წოდებული მეგობრები, კერძოდ კელი დეგნანი და მთელი ევროპარლამენტალების კოჰორტა. რეფორმისტების ჯგუფის ერთ-ერთი ლიდერი ევროპარლამენტში ანა ფოტიკა წერს, რომ პოლიტიკური დევნის ნებისმიერი ფორმა მიუღებელია. Europis სახალხო პარტიის სლოვაკი დეპუტატი Miriam Lexmani კი აღნიშნავს, რომ დღეს მიღებული გადაწყვეტილებით და შერჩევითი სამართლით კიდევ ერთხელ კითხვის ნიშნის ქვეშ დგება საქართველოს ევროპული მომავალი. Ვუერთდება შეშფოთებას ნიკა გვარამიასთან დაკავშირებული სიტუაციის გამო. Პოლიტიკურად მოტივირებული დევნა და მედიის თავისუფლების გაუარესება საქართველოში მიუღებელია. Უკიდურესად შეძრწუნებული ვარ გადაწყვეტილებით ნიკა გვარამიას სასჯელის ძალაში დატოვების გადაწყვეტილებით, რომელიც გაყალბებულ ბრალდებებს ეფუძნება. Ეს არის შერჩევითი სამართლის კიდევ ერთი მაგალითი, რომელიც საქართველოს ევროპულ მომავალს ეჭქვეშ აყენებს. Ნიკა გვარამიას პატიმრობა რისკის ქვეშ აყენებს ქართველი ხალხის დემოკრატიულ და ევროპულ არჩევანს. Ასეთი შინაარსის განცხადებით ეხმაურება ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო სააპელაციო სასამართლოს დღევანდელ გადაწყვეტილებას. საელჩო მკაფიოდ აღნიშნავს, რომ შერჩევითი სამართლის აღქმაც კი ასუსტებს ნდობას სამართალდამცავების, პროკურატურის, სასამართლოებისა და თავად ხელისუფლების მიმართ. Იმ დროს, როდესაც საქართველოს ერთგულება მიუკერძუებელი სასამართლოსა და მედია პლურალიზმის მიმართ განსაკუთრებული დაკვირვების საგანია, მთავარი ოპოზიციური ტელეარხის გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიას მიმდინარე პატიმრობა რისკის ქვეშ აყენებს ქართველი ხალხის მკაფიო არჩევანსა და საქართველოს ლიდერების გაცხადებულ მიზანს უფრო უსაფრთხო დემოკრატიული ევროპული მომავლისა. შეერთებული შტატების საელჩო კიდევ ერთხელ გამოხატავს ღრმა შეშფოთებას დღევანდელ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით გვარამიას იაშვილისა და დამენიას საქმეზე. Არაერთმა საერთაშორისო და ქართველმა უფლებადამცველმა თავიდანვე წამოჭრა სერიოზული კითხვები ამ საქმის შესახებ, მათ შორის დროსა და ბრალდებებთან დაკავშირებით, აგრეთვე მსჯავრდებისა და სასჯელის შესახებ. შერჩევითი გამოძიების, სისხლის სამართლებრივი დევნისა და მსჯავრდების აღქმაც კი ასუსტებს საზოგადოების ნდობას სამართალდამცავების, პროკურატურის, სასამართლოებისა და თავად ხელისუფლების მიმართ. შეერთებული შტატები გააგრძელებს მედიის თავისუფლებისა და სასამართლო რეფორმის მხარდაჭერას, რაც აუცილებელია სტაბილური და წარმატებული დემოკრატიის ასაშენებლად და რაც ქართველი ხალხის მკაფიო სურვილია. თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა რომელიმე დემოკრატიულ ქვეყანაში, რომ აი ესეთი რაღაცა ხდებოდეს. Ამას აი ჩვენ მეზობლებსაც კი ვერ გაუბედავენ, ვერც თურქეთს, ვერც მაგალითად აზერბაიჯანის, ვერც სხვა იმ ქვეყანას, რომლებთანაც ისინი არიან ძალიან კარგ დამოკიდებულებაში და აქვთ რაღაცა პარტნიორული ურთიერთობა. Ერთხელ თქვა კიდევაც, გახსოვთ, აზერბაიჯანის პრეზიდენტმა, როდესაც მათ თავს მოახვიეს რაღაცა გარკვეული ის
vitare baromelic undo datrom Azerbaijan și scaie tare binat, ali eu mat cu arom imi put trebuia atcueni Europului girebule pe bistuiso. E dar odesat sa apelatio, sa samartlos, aseti zecolarom, turme arșeileba, aseti gadatcoetileba, ictas birebule. E ramdgomare obașia, trest lianate segi. Mosa martleta corpusilo. Nați modra obista, mati satelite bi sakmebze, imaze unda i picros, mosa martle, hualu, uai tu argam kits hostelčman, europarlament armau. Deci, ce engu axosrom, ai ramdeni me dritadre, erti dritadre, igivek eli degnani, rogor sau obrob da imazerom, i sasa martlo corpus, epatije ba americi șerte buștate pširom, i kunda ciautar de tma traininge bi, seminare bi da, es gazli reps. Ideu pro sasamartlo sistemas. America și Ertebuli State, Bia Maria, Mitro Max, Cesar Zlebluba, Daeh Maros, Sak Kartuelos, Da Kartuel Musamartleps, Uchori Gamustile, Besmire Bashi, Da Marsa Giuleb, Sistemis Gaum Giobe Sebashi. Hans Hadevak, Eldegnan Mamurusidis, Cesar Hebdas, Mulishek, Itkus Pasu Hadgaketa. Cigarsenep, Levan Murusidem, Is Practica Daitsuna, Roca Kartuel Musamartlebi, America, Schele Suplebis, Da Pina Sebit, State, Pșiniem, Zaurebien, Da Americuli, Sasamartos, Mushaobis, Principeps, Etsnobia. Mkonda privilegia shevkhvedrodi bevr kartvel mosamartles, sasamartlos qvela doneze bolo erti tslis ganmavobashi, mat shoris regionebshits, qvela madganisgan msmenia sheertebul shtatebshi vizitis shesakheb da chven aseve amerikeli mosamartleebi chamoqvaus ak, rata treningebi chavatarot. Kartveli mosamartleebisgan vitsi rom isini upro meti msgavsi aktivobit arian dainteresebulebi, mat shoris upro meti vizitebit amerikashi, meti treningebita da gamotsdilebebis gaziarebit, zalien sasargebua rodesats მოსამართლეები ასახვდებიან ერთმანეთს და უზიარებენ მოსაზრებებს თუ როგორ უმკლავდებიან სხვადასხვა გამოწვევას. Ასე რომ ჩემი ინფორმაციით ეს ტრენინგები და ვიზიტები ძალიან კარგად იქნა მიღებული მოსამართლეების მიერ და დიდი სარგებელი მოუტანა მათ. Არ ვიცი ახლა რამდენად მოხდება მაგალითად სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეები იმ მოსამართლეთა რიცხვი რომლებიც უნდა გაემგზავრონ seminarebze, imitom rom, davinahet rom, gakitskhuli ikna, es korpusi, imis gamo rom, turme kvaramias, rogur gabedes da, esegi patimroba, sheupardes da. Chven gvaqsos rom, igive gantskhadebebi isboda sakalako sasamartlos, mosamartle Chxikvadzeze, romelits arnakhul preshi gaatares, igive Keli Degdanma da isevle, aya chvenma megobreba, imis gamo ro, isev im gvaramiastan dakavshirebit რომ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, როდესაც ეს ადამიანი ციხეში იქნა გაშვებული და გამამტყუნებელი განაჩენი გამოვიდა მის მიმართ. Იწყებ თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლის სკანდალური განცხადებით, რომელიც შეერთებული შტატების დიპლომატიურ მისიას ეხება. ნიკა გვარამიას საქმის მოსამართლე ირწმუნება, რომ გამამტყუნებელი განაჩენის შემდეგ მას შეხვედრა ჰქონდა საელჩოს თანამშრომელთან, რომელიც საქართველოში შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტის ხაზით იმყოფება. ლაშა ჩხიკვაძე ამტკიცებს, რომ სწორედ ამ შეხვედრის დროს გააფრთხილეს, რომ ის ამოღებული ამერიკაში წამსვლელ მოსამართლეთა სიიდან. Mosamartle Chxikvadze aseve atskhadebs rom akhla mgavsi sakhis zetsola mis kolegebs saapelatsio sasamartlo sheelodebat Keli Degdanma uke gaaketa pirveli komentari. Nebismieri ganskhadeba rom mokhta raime charewa ar aris martali atskhadebs misiis khelmzghoneli da qvela sakhsenebs. Washingtonis tsril sakartveloshi damoukidebeli da miukerdzoebuli sasamartlo sistemis chamoqalibebis protsesshi. Dadzabuloba pik sakhtsavs kartvel politikosta natsilistvis fakti sasamartlo sakmeshi charewa natsilistvis ki diplomatis chveuli komunikatsia. Salome Vertashvili gvetqis riti khsnis მოსამართლე ჩხიკვაძე ორთვიან დუმილს. Მოსამართლე ჩხიკვაძემ ორთვიანი დუმილი დღეს დაარღვია და ნიკა გვარამიას საქმეზე მიღებული გადაწყვეტილების შემდეგ დღეს განცხადება გავრცელა. ის ამ განცხადებაში საუბრობს იმ შეხვედრაზე, რომელიც გადაწყვეტილების მიღების შემდეგ საქალაქო სასამართლოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს წარმომადგენელსა და მას შორის შედგა. ასევე ის ეხმაურება იმ განცხადებას, რომელიც მის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე მაიკლ გალერმა გააკეთა და ამბობს, რომ ეს გამოხმაურება არის სასამართლოზე ზეწოლის ცდელობა. Lașa Chxikvadzes მიერ გაკეთებულ განცხადებას დღეს გამოეხმაურა Keli Degnani, ამერიკის ელჩი საქართველოში. მთელი დღის განმავლობაში კი ის განცხადება, რომელიც მოსამართლის მხრიდან გავრცელდა, პოლიტიკური გამოხმაურებების საგანი იყო.
Cerili Nica Gvaramia, Sakmis Mosamartlem, dres Dahu, a bitormeti saati, stuis exkluzivurat Rustavi Orsmiatota. Kurieri stuis Gadmat Samulgans Hadebashi, Lashechikwaze, Imshehodraze Sau Probda Romeli, Sakalako Sasamartlo Shenobashi, Masada, America Sherta Bullish at Abisalchos, Armomat Genel Shori Shetka. Moguiane bit Mosamartlem, sa televizio comentaristros, detalurat Gaihsena Audiencia. Galmart Arom Salchos, Armomat Genel Mac, Evin Burkoma, Romeli, Savaraudot, Justiții Departamentis, Mimartulebit Mushops, Kitwabi Gvaramia, საქმეზე მიღებულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით დაუსვა. Ამის შემდეგ მოსამართლის თქმით, საელჩოს წარმომადგენელმა მას აცნობა, რომ ამერიკაში დაგეგმილ ტრენინგში მონაწილეობას ხუთ ქართველ მოსამართლესთან ერთად ვეღარ მიიღებდა. ლაშაჩხიკვაძემ კითხვები კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით ანგარიშის მოთხოვნა დაღიქვა. Საელჩოს მიღებულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით გარკვეული კითხვები აქვს, მათ შორის რატომ მივიღე გამამტყუნებელი ვერდიქტი და რატომ გამოვიყენე თავისუფლების აღკვეთა სასჯელის სახით. Ბუნებრივია, ცოტა მეუცნაურა ესეთი ტიპის შეკითხვა. Არც დამიმალავს და ძალიან მოკლე საუბარი შედგა, რომ გადაწყვეტილება მივიღე საქმიდან გამომდინარე. ჩემ შეფასებით ეს ალბათ გარკვეულწილად უფრო ტექნიკური ნაწილი იყო, იმიტომ რომ რეალურად მე ესეთ შტაბის წიდება დამჩა, რომ საელჩოს ეს გადაწყვეტილება უკვე მიღებული ჰქონდა ჩემ ვიზიტთან დაკავშირებით და ნუ პირდაპირ თუ ირიბად იყო გარკვეული მინიშნებები, რომ აი ამ სიტუაციაში, როდესაც განაჩენი ახალი გამოტანილია და გარკვეული დუღილის ტემპერატურა მაღალი არის, არ იქნებოდა სასურველი ჩემი ამ ვიზიტში მონაწილეობა. არ ვთვლი, რომ რაიმე ფორმით სანქციის ქვეშ ვარ. ეს ძალიან ესეთი არასერიოზული განცხადება იქნებოდა ჩემი მხრიდან, თუმცა ფაქტი ფაქტად რჩება, რომ პირდაპირ თუ ირიბად ჩემი ვიზიტიდან, ასე ვთქვათ, სიიდან ამოღება, ეს იყო ამერიკის საელჩოს გადაწყვეტილება. ეხლა თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს ნორმალური ვითარებაა და აი ამ ქვეყანაში შეიძლება ასეთი პრესის ქვეშ რომელიმე მოსამართლე იყოს დამოუკიდებელი? როდესაც თითეული მოსამართლე ექცევა არნახული დაწოლის ქვეშ, როდესაც ნაცმოძრაობის სატელიტების და აი მათი გარკვეულწილად მხარდამჭერებთან მიმართებით სასამართლო იღებს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც არ შედის აი ამ გარკვეულწილად დამნაშავე ძალის, ფაშისტური ძალის ნაცმოძრაობის ინტერესებში. ეს ბოლო-ბოლო უნდა დასრულდეს, იმიტომ რომ ჩვენ არ გვეყოლება დამოუკიდებელი სასამართლო. თითეული მოსამართლე დღეს არის შიშის ქვეშ. Თითეული მოსამართლე არის დღეს წნეხის ქვეშ, იმის გამო, რომ გარკვეულწილად არ მოექცეს სანქციების ქვეშ. ჩხიკვაძე, რომელიც იყო იმ მოსამართლეთა რიცხვში, რომელიც უნდა გამგზავრებულიყო კვალიფიკაციის ასამაღლებლად, ესეც გარკვეულწილად ჭყალებში რა კვალიფიკაციას იმაღლებენ ამერიკაში, ამის შესახებ მურუსიძე მილაპარაკა. სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანია, რომ სასამართლო კი არ ლანძღო. Sasamartlos ჭირდება მხარდაჭერა, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის ყველასთვის მნიშვნელოვანი თემა არის. შენ რო ვთქვა, მე ჩემ თავზე არა, მაგრამ გასაგებია მოსამართლეს რომ ლანძღავ. ისე რომ ლანძღავ, რომ მე სწორი გადაწყვეტილებები რომ მიიღება სასამართლოში, ისიც რომ იწვევს, ეს ხო ბოროტება არის ქვეყნის წინამძღვრი მიმართული, ხო? ამიტომ ჩვენ ჭირდება, ის კი არ ჭირდება, თქვა მოსამართლეები ექსკურსიაზე რომ დაყავთ ამერიკის შეერთებულ შტატებში, რეალურად ექსკურსიაზე დაყავთ, ხუთი დღე რა უნდა ისწავლოს მოსამართლე მიიქ, ხო? ექსკურსია, მე გეტყვით, აი აგიხსნით, არა რომელი კვალიფიკაციის ასამაღლებდა, აი აგიხსნით, აი მაგიტომ მინდა შეხვდა, მაგიტომ მინდა რომ შეხვდე, რომ ის თანხა, რომელიც შეიძლება გამოვიყენოთ ცოტა აი ჭკვიანურად, კარგად, რომ თქვა მოხდეს ისე, რომ აი ეფექტური იყოს, ხო? აი თქვა ხა სამოქალაქო მოსამართლეები მიდიან ამერიკის შეერთებულ შტატებში, ხო? გამოცდილების გასაზიარებლად. ამერიკული სამოქალაქო სამართალი და ჩვენი სამოქალაქო სამართალი ისეა ერთმანეთთან, როგორც ამერიკული და ევროპული ფეხბურთი. ისინი ხელით თამაშობენ, ჩვენ ფეხით თამაშობთ. აი რაც არ უნდა, აი ბრეიდი ყავთ, ეს ძალიან მაგარი არის, კორტერბექს ეძახიან, მე მგონი, მე უყურებ ხოლმე რა სუპერ ბოული არის თუ რაღაც ისა რა, ხო? აი ისეთი მაგარი მოთამაშე, რო ჩამოიყვანო და ჩვენ ფეხბურთელებს გამოცდილება გაუზიაროს. Rame შედეგი იქნება. Ამიტომ ვიძახი რომ საბჭოს გარეშე რო ხდება ესეთი გადაწყვეტილებების მიღება, კითხე რაღაც რო აი ეფექტურად როგორ შეიძლება? რატომ არ აქვთ მათ სურვილი? არ ვიცი, არ ვიცი. მეც მიკურს, მეც არ ხოთა მიკურს, ამიტომ ვიძახი რომ აი ხელგაშლილი შემეგებებით, რჩევებსაც მივცემთ, როგორ იქნება უფრო ეფექტური? ეხა ხუთი დღე წავლენ, თქო დაათვალიერებენ შენობებს, კარგია, რა თქმა უნდა. იუ სამინარები ტარდება. რას აი ესე რა ვიცი, აი ხა არ ლაპარაკობენ მოსამართლეები და უბრალოდ
უბრალოდ ძნელობის თემა არის გულწრფელად გეუბნებით რომ აი ყველა იძახ ჩავალ შენობას ნახავ ჩამკარგია გასაგებია რომ დაისვენებს მოსამართლე შენობას ნახავს ნახავს აი რადიდებული არის ამერიკის შეერთებული შტატები ეს ყველაფერი მაგრამ უფრო ეფექტურად რომ იყოს ეს ყველაფერი გამოყენებული აი ხო შეიძლება რომ ქონდეს ურთიერთობა კონტაქტი აი ამიტომ ვიძახი რომ აი ჩემზე მეტი პროამერიკელი თუ ვინმე იყოს მეთქი ხო აი ამერიკული ლიტერატურა ბავშვობიდან მაღაზიაზე ვიზრდებოდი რაღაც მაგრამ მოყარეს პირში უძრახეო ნათქვამი რომ არის ხო ხოდა აი აქედა გამომდინარე ბევრი რამე გვაქვს ალაპარაკო და ეს წლების განმავლობაში როდესაც ხდებოდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს იგნორირება პირდაპირ ხო მიგვიყვანა იმ შედეგები უწოდება აი დონორ ორგანიზაციებს მოუწოდება ვისაც აქ ძალა გავლენა ფული რომელსაც შეუძლია რომ თქვა დაეხმაროს რეალურად სასამართლო სისტემას მოდით ვითანამშრომლოთ თქვა და მივიდეთ იმ შედეგებამდე რა მაგრამ ეხლა თუ იქნება თუ ისე თუ ხო ეფექტურად რომ გამოვიყენოთ ხო ხო შეიძლება აი ერთი რაღაცა კონჯის ვიზახტი აი ყველაზე დიდი დახმარება ეხლა რაც შეიძლება და ყოფილიყო ეცეთ აიქნებოდა აი ჩვენი მოსამართლეები რომ მიდიან აი ყველაფერს თავი დავანებოთ რა რა ჩადიან თქვა ვაშინგტონში და ნახავენ თქვა შენობას ხო რაღაც აი ყოველას აკერია პირზე რომ აი რა კარგი შენობა თქო სხვა მე არ გამიგია რომ რაიმე აი ვინმე შეხვდი და რაიმე ფასეული გავიგე და აი უბრალოდ არ ეტყვიან და ეტყვიან რომ აი ძალიან კარგი იყო ძალიან ნაყოფიერი იყო ძალიან ბევრი რამე შევიძინე მაგრამ მე ხომ მაქვს კონტაქტი მოსამართლებთან ხო ეხლა არავინ პირში არ ეტყვის და არავინ რო უთხრათ არ აი უარყოს არ ეტყვის რომ ძალიან მაგარი სემინარი იყო ძალიან მაგარი აი ხო ვიცი მე რეალურად რა არის ეხლა აი პირში აი ბიტო შემოდი საბჭოს სიმართლე ვილაპარაკო ხო ერთი შენობა ხო შეიძლება რომ თქვა აი კარგი იქნებოდა საქალაქო სასამართლოს არ აქვს შენობა. ხო? აი კარგი აი მილიონები იხარჯებოდა წლების განმავლობაში, ხო? ერთი ლამაზი კარგი შენობა ამერიკელი ხალხის სახელით რო გაკეთებული იყო და სადიმბუშო შენობა რომელიც 10 წლეულებს გაძლებდა, ვიტყოდით რომ აი მართლა ძალიან მაგარი საჩუქარი იქნებოდა თქვა სასამართლო სისტემის. ამერიკის ანუ მეჩვენება რომ აი თქვენი საუბრიდან იქნება შეთავაზება რომ პრეტენზიები გქონდათ საერთოდ ამერიკის პრეტენზიები არ მაქვს, მე მაქვს არავის პრეტენზიები არ მაქვს. მე არ მომხრე პრეტენზიებს კი არავის უყენებ. არავის არ ვავალდებულებ. მე უბრალოდ ვიძახი რომ თუ გინდა გულწრფელად სასამართლო სისტემას დაეხმარო. მე არ ამგონი არ ვიცი, მაგრამ რა ხდება იქ, ის ბევრი ქართული სტაფი მუშაობს, რომელსაც არასამთავრობოებთან აქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა, რა. ქართული სტაფი ბევრი მუშაობს, რომელსაც აქვს არასამთავრობოებთან ძალიან მჭიდრო ურთიერთობა. ჩვენ არასდროს არ ქონია ისეთი საშუალება, უშუალოდ ჩვენ ამერიკელ პარტნიორებთან ურთიერთობა ქონოდა. და დავლაპარაკებოდით ნორმალურად და ძალიან არის შემოჭრილი ეს იმაში ეს არასამთავრობო სექტორი. დიახ, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვიცით რა და როგორ ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, არაერთი პოლიტიკოსი, არაერთი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც წასულ ამერიკაში ნორმალურ ჭკუაზე, როგორ დაბრუნებულა შემდგომ იქიდან ამობრუნებული ტვინით. მე მახსოვს ასევე მათ ცდელობა მქონდათ საპატრიარქოს დაქვემდებარებაში მოქცევისაც. გახსოვთ ალბათ საპატრიარქოს დელეგაციები ნატო შტაბბინაში როგორ მიდიოდნენ იქ რაღაც შეხვედრებთან დაკავშირებით, რაც სრული ნონსენსი იყო, იმიტომ რომ რა უნდა ნატოში ან ამერიკის კონგრესში ან სენატში საპატრიარქოს, ეს რო ყოფილიყო რაღაცა ეკლესიებს შორის რაღაცა ურთიერთობები და გამომდინარე ვიზიტი გასაგებია, მაგრამ რომელი სამხედრო დაჯგუფებაა დღეს და რომელი საჯარისო ფუნქცია აკისრია დღეს საპატრიარქოს, რომ მისი სასულიერო პირები ნატოსა და ევროკავშირსა თუ მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების უმაღლესი ხელისუფლების წარმომადგენლების ოფისებში დადიოდნენ. ბალდები საპატრიარქოს ოფიციალურ დელეგაციას, რომელიც ბრიუსელს ეწოვა 7-11 ნოემბრამდე და გამართავს ძალიან მნიშვნელოვან შეხვედრებს, როგორც ნატოში, ასევე ევრო ინსტიტუციებში, მათ შორის ევროპარლამენტში, ჩვენ სწორედ საორგანიზაციო ჯგუფი ჩამოვედით. რამოდენიმე დღით ადრე იმისათვის, რომ მაქსიმალურად ყველაფერი ორგანიზებული დავახვედოთ, ასევე შეხვედრების ნაწილი უკვე დაორგანიზებულია და ამავდროულად იმედი გვაქვს, რომ ძალიან საინტერესო იქნება ის. ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაცია ნატო 1949 წლის 4 აპრილს შეიქმნა და წარმოადგენს სამხედრო პოლიტიკურ ალიანსს. ნატო არის სამთავრობოთა შორის ორგანიზაცია, სადაც წევრი ქვეყნები ინარჩუნებენ სრულ დამოუკიდებლობას და სუვერენიტეტს.
Vimqapebit Brusselshi NATO-shi Dublin-shi, sadatsats soret am tsotapshi mimtinerob shekhoda baton James Sapatroistan da Sapatrekhos delegatsiasan da pirkapron martsa zalyan mishnalovani da obot istoriuli dghia, imtom rom shekhodrebi aris rogots baton James-san aseve svada sva im zalyan mishnalovan pirebtan, romlebits mushaobnen sakartvelos tematikaze qovoldghiu rejimshi NATO-shi da amavdrovat pirkapron mishnalovania chvens misiasstan zalyan akhlo urtiertobebi, amitom soret Sapatrekhos tsaromadgenebs ekneba chesazloba dasonis shekitkhvebi miigon meti informatsia pirdapir sadat pirvel tsqaro dan im sakitkhvebtan dakavshobit romlebits matvis aktualuri da mishnalovania. Amitom pirkapron matla damlod istoriuli dghe da viziti aris ai am kutkhit. Chemtvis didi pativia episkoposebisa da magali rangis sasuliero pirebis maspitloba. Amgvari delegatsia NATO-shi pirvelad imqopeba. Manamde iqo shekhvedra patriarkhtan Tbilisshi. Rats shekheba vizitis pargleshi gamartul shekhvedrebs. Isini dziritadat shida politikur sakitkhebsa da im gamotsoebs ekheboda, romlebits sakartvelos tsinashe dgas. Amastan ghrma da qovlis momtsveli diskussia khonda. Shekhvedrebi iqo zalyan saintereso. NATO-s tsaromadgenlebi moqviqnen იმ გეგმებზე, იმ საერთო ხედვაზე, რომელსაც ნატოს გააჩნია ჩვენი ქვეყნის ჩართულობაზე და ურთიერთობაზე ჩვენი ქვეყნისა ნატოსთან და ასევე ეკლესიის როლზე, ეკლესიის როლზე ამ ურთიერთობაში, ეკლესიის როლზე და დახმარებაზე ასევე ჩვენს მისიებში. საქართველოს ეკლესია აქტიურად უჭერს მხარს საქართველოში მცხოვრები ხალხის გადაწყვეტილებას და მთავრობის კურს. ეს კურსი და ხალხის არჩევანი გახლავთ ის, რომ ჩვენი ინტეგრაცია მოხდეს ევროკავშირის ქვეყნებთან და ევროპაში ჩვენი ადგილი დავიმკვიდროთ. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია პატივს ცემს ქართული ხალხის არჩევანს, ქართული ხალხმა ხალხმა გადაწყვიტა, მათმა უმრავლესობამ გადაწყვიტა და თანხმობა მისცა ევროინტეგრაციას და ბუნებრივია საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ არაერთხელ საჯაროდ განაცხადა ეს. მისმა უწმინდესობამ არაერთი განცხადებით დაამოწმა, რომ მართლმადიდებელი ეკლესია სულ თანხმობაშია თავის მრევლთან, ხალხთან, რომელსაც აქვს სურვილი ევროსტრუქტურებში გაწევრიანებისა. ვიზიტის პარკლებში დელეგაციის წევრებმა შეხვედრები გამართეს ალიანსის სხვადასხვა სამსახურის ხელმძღვანელებთან. დელეგაცია ეწვია საქართველოს მისიას ნატოში. ალიანსში საქართველოს ელჩმა ალექსანდრე მაისურაძემ სტუმრებთან ნატო საქართველოს ურთიერთობებზე ისაუბრა. ვიმყოფებით საქართველოს მისიაში, სადაც აქვე მდებარეობს და ძალიან ვიხარებ ასეთი კეთილგანწყობა და ასეთი სიყვარულით ხვდებიან ყველა, სიყვარულით ხვდებიან ყველას და დიდი მადლობა ყველა ადამიანს, ვინც ასე მიგვიღო აქ. საქართველოს ეკლესია არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ინსტიტუტი საქართველოსთვის და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეკლესიის პოზიციას და ეს პოზიცია თავისთავად მისი უწმინესობისგანაც ნათქვამია, რომ ნატოში რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, ნატოში და ევროატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაცია და ჩვენს ამ მისით ვართ, რომ ადამიანებს ქართულ მოსახლეობას უთრათ ჩვენი თანადგომა მათ არჩევანში. ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში შეხვედრები გაიმართა ევროპის საგარეო ქმედებათა სამსახურის აღმოსავლეთ სტრატეგიული კომუნიკაციის ჯგუფის ხელმძღვანელ ჯაილს პორტმანთან, ცენტრალური აზიის მიმართულების აღმასრულებელ დირექტორ ტომას მაიერჰარტინგთან და ჰუმანიტარული დახმარებისა და კრიზისების მართვის ევროკომისართან ქრისტოს სტილიანიდისთან. მხარეებმა საქართველოს ევროპული ინტეგრაციის მნიშვნელობასა და საერთო ღირებულებებზე იმსჯელეს. ეს იყო უმნიშვნელოვანესი ვიზიტი განსაკუთრებით ჩემთვის, ჩემი კოლეგების, ევროპარლამენტის წევრებისთვის. საკუთრებული იყო დღევანდელი შეხვედრები. მე მინდა ვთქვა, თითქმის ყველა შეხვედრაზე აღნიშნავდნენ, რომ ევროპა არასოდეს არავის თავს არ ახვევს თავის მოსაზრებებს, თავის მოსაზრებებს არც ოჯახთან დაკავშირებით, თავის მოსაზრებებს არც რაიმე სხვა ადამიანურ და ტრადიციულ ღირებულებებთან დაკავშირებით. ყველა ქვეყანა თვითონ ირჩევს, თვითონ
ასე ვთქვათ, აკანონებს იმას, რაც მას, რაც მის კულტურულ და ტრადიციულ ღირებულებებს ასე ვთქვათ, უფრო მეტად მისაღები არის მისი კულტურისთვის და მისი ტრადიციებისათვის და ეს ძალიან განსაკუთრებული იყო ჩვენთვის. ამიტომაც ვფიქრობ, რომ დღეს ხელისუფლება უნდა დაფიქრდეს სასამართლო ხელისუფლებაზე მაქვს საუბარი, იმიტომ რომ სასამართლო ხელისუფლება ყველაზე მაღლა დგას პრეზიდენტზეც, პრემიერზეც, იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით როგორ არის უცხოური გამოცდილება. დღეს სასამართლოს წინაშე არის უძლური პრეზიდენტების, პრემიერების, არაერთი ცნობილი სახელმწიფო მოღვაწე არის პასუხისგებაში მიცემული დასავლეთში, იგივე ჩვენს მეზობლათაც და ნამდვილად არ არის დღეს საქართველოშიც და მსოფლიოშიც პრეზიდენტობა ინდულგენცია. შორს რომ არ წავიდეთ, აგერ ჩვენი ყოფილი პრეზიდენტი დღეს ციხეში ის, მაგრამ არის ხალხი, რომლებსაც პრეზიდენტობა ინდულგენცია გონიათ. ერთ-ერთი მაგალითად პიროვნება, რომელიც გამოდიოდა სახალხო დამცველის პოზიციაზე პრეტენზიას საცხადებდა, გამოვიდა, თქვა, რომ თურმე ყოფილა პრეზიდენტობა ინდულგენცია და თუ პრეზიდენტი იყავი შენ, რაც არ უნდა გააფუჭო და გაანადგურო, არავინ პასუხს არ მოკითხავს. 7 ნოემბერის ყველაფერი ის რაც მოხდა, იქამდე სანამდე თქვენ 2013 წელს როგორც აქ წერია, გაწევრიანდებოდით ნაციონალურ მოძრაობაში, ყველაფერი გააკეთა გარემოცვამ და არა მან. მან იცოდა, რა თქმა უნდა, ეხა როგორ შეიძლება არ იცოდე რა ხდება შენს ქვეყანაში. თუ იცოდა, ესე იგი არ არის პოლიტპატიმარი. ის საქართველოს მესამე პრეზიდენტი იყო. და მაგას რა მნიშვნელობა? კანონის წინაშე ყველა არ არის უკაცრავად. კანონის წინაშე ყველა თანასწორი არ არის? ყველა თანასწორია, მაგრამ პრეზიდენტობა ინდულგენცია? თქვენი უნდა არის, კი, რატო არ არის, კი? იმიტომაც არის, ჩემო მეგობრებო, ესეთი პოზიციები იურისტთა წრეებიდან, ვინც ახლა მაგალითად ომბუდსმენობაზე იყრის კენს, ვინც მოსამართლე არის, რომ დღეს ახლა ჩვენ ხომ კარგად ვიცით, რომ ადრე რომ შევარდაძემ თქვა, ჩრდილოეთიდან ამოდისო მზეო. დღეს მზე ამოდის ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესიდან საქართველოში, იმიტომ რომ და ამერიკის შეერთებული შტატების იმ გარკვეულწილად დასაყრდენი დან, რომელიც არის დღეს საქართველოში, რომელსაც დიღმის ცეკა ქვია, დიღომში არის დღეს ჩვენი მთავრობის სახლი. რეალურად პარლამენტის შენობა და მთავრობის კანცელარია რუსთავზე და თავისუფლებაზე კი არ არის. ჩვენი პარლამენტის, მთავრობა, სასამართლოც ყველაფერი არის დიღომში, სადაც არის კარგად იცით უზარმაზარი ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო. აი იქიდან რა ინსტრუქციაც მოდის, ის უნდა შევასრულოთ. ამიტომ დღეს ყველა ახლა ფიქრობს, პოლიციელი იქნება, ვთქვათ, მოსამართლე იქნება, ჩინოვნიკი იქნება, პროკურორი იქნება. ყველა იმას ფიქრობს, რომ ვაიმე, მე სადღაც არ გადავკვეთო იმ დასავლეთის, იმ ჩვენი მეგობრის ინტერესები, რომ ხვალმეც არ აღმოჩნდე კელი დეგნანის კრიტიკის ქვეშ. და ხა კელი დეგნანის კრიტიკის ქვეშ თუ მოექეცი, მე აღარც კარიერა გექნება და აღარც მომავალი გექნება. ჩვენ ხო კარგად ვიცით, მაგალითად სააკაშვილის ხელისუფლება როდესაც მოვიდა, ჩარეცხული იქნა მთლიანად ყველა ის პროფესიონალი ადამიანი, რომელიც მუშაობდა სასამართლოში, პროკურატურაში, შინაგან საქმეთა სამინისტროში. შეიძლება იქ იყო რაღაცა კორუფციაში და იყო რაღაცა ადამიანები, რომლებიც არ შეესაბამებოდნენ თანამდებობას, მაგრამ მთელი სისტემა გაწმიდეს ამ ადამიანებმა და მთელი სისტემა ხომ არ ყოფილა ესეთი. იყო იქ ძალიან ისეთი პროფესიონალი ადამიანები და მოიყვანეს ვინ? მართლა კორუმპირებული ხალხი მოიყვანეს. ჩვენ გვახსოვს, რომ იყო ესეთი სამართალდამცავი ორგანოების განვითარების ფონდი ერქვა ამას და იყო სოციალისტური შეჯიბრებები პროკურატურებს შორის, ვინ უფრო მეტ თანხას მიატანინებდა ბიზნესმენს, რომ მეორე პრემიები გამოწერილი იყო იმ პროკურორზე, რომელიც უფრო მეტ თანხას შეატანინებდა საპროცესოში ამა თუ იმ ადამიანს. აი მაშინ იყო თუ იყო მართლაც გახცნილი სისტემა და უბრალო ადამიანებს თუ იჭერდნენ ხუთ ლარზე, თვითონ მილიონებს აკეთებდნენ და ამის დასურია კეზერაშვილი, უგულავა, რომელიც პასუხისგებაში მიეცნენ და მეორე გვეუბნებიან ჩვენ, რომ ეხა კორუფციას წინააღმდეგო ჩვენ ნაბიჯები გადავდგითო. უამრავი მათი მაღალჩინოსანი თავად სააკაშვილიდან დაწყებული დღეს სწორედ თანხების გაფლანგვაზე არის და ის ადამიანები, საცოდავი ადამიანები, რომლებიც იყვნენ შევარდნაძის სისტემის დროს, დაბალი ხელფასებით ემსახურებოდნენ ამ ქვეყანას და მართლაც ეხლა რომ შევადაროთ ჩვენ შევარდნაძის
სასამართლო და სააკაშვილი სასამართლო, ეს არის მართლა სასაცილო, იმიტომ რომ იმაში გამამართლებელ განაჩენსაც დააყენებდი და სამართალსაც იპოვიდი და სააკაშვილის ხელისუფლების პირობებში 0.001% იყო გამამართლებელი განაჩენი და დემოკრატიის შუქურას უწოდებდნენ, კარგად გვახსოვს ჩვენ სააკაშვილს და როგორ დითირამბებს რა უძღვნიდნენ ამ ადამიანს. ამიტომ არის ჩემო მეგობრებო, რომ როდესაც საუბრობთ აი ამ სისტემაზე, აი ამ ჩამპალ სისტემაზე, ერთი რამეა გასათვალისწინებელი, რომ თუ ეს დიქტატი არ აღმოიფრა, ჩვენი ქვეყანა ძალიან ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდება და ძალიან ცუდ დღეში იქნება ყველა რგოლი.